განჯა მე მქვია ერეკლე და დღეს ჩავითამაშე Brookhaven. და იცი რა არის კარგი? მე დღეს ვიყიდე რობუქსები. დღეს როგორ გუშინ და ვიყიდე პრემიუმი. ხო, და დღეს ჩვენ გავხდებით მილიონერები. და ნუ ვიღაცებს თანაც დავეხმარებით. თუ საერთოდ ბომჟები არიან მაგ სერვერზე. ნუ მოკლედ ვნახოთ და ეხლა მოდი ჩვენი სკინი ავირჩიოთ, ხო? და ეს სკინი კიდევ რობუქსებითაა გაკეთებული, როგორი სახე ავირჩიე. და მოდი აი ეს ყველაფერი ჩვენ წავშალოთ და რამე მილიონერის ტანსაცმელი შევძოთ. როგორც ვიცი, აქ რაღაცა ოქროს ტანსაცმელია, აი აქ. აი თქვენ შეხედეთ უბრალოდ. და აი აქ ეგეთივე შარვარია. ხო, შევდე რა კარგად გამოვიყურები და მოდი რაღაცნაირი სახე დავიღოთ. მოდი აი ეგეთი. ხო, ეგეთი სახეები მილიონერებს აქვთ. საერთოდ და აქ ვიღაცა ბომჟი იყო, როგორც მე და თქვენ დაინახეთ, მაგრამ ისიც სადღაც წავიდა. და მოდი ავიღოთ რაღაცეები, რაც მილიონერს აქვს საერთოდ. მე მაქვს ჩანთა, რომელიც არის სავსე ფულებით, საერთოდ ფული. აი ეგეთი ბარათი. ნუ კიდევ რა შეიძლება ავიღოთ? მოდი ავიღოთ ტელეფონი და რამე თოფი. ხო, აი ეგრე იყოს. და ჩვენი სახლი დავდგათ. სახლი იქნება პრემიუმი. მე უკვე მაქვს პრემიუმი და მოდი დავდგათ რამე პრემიუმ სახლი. ნუ რა შეიძლება? მოვიფიქრე მე უკვე რას დავდგამ, ცოტა იქით იყო ეს სახლი. ეს სახლი მინდა. მოდი ეს სახლი დავდგათ. რამხელა სახლია? და ეს ჩვენი სახლი შევღებოთ მწვანედ, იმიტომ რომ მწვანე ჩემი საყვარელი ფერია. ოპა, და всё, მწვანე. და მოდი ჩვენი რფნეიმი იყოს ერეკლე და ესეც მწვანედ. აი ეგრე. მოდი ავიდეთ და ვნახოთ ჩვენი სახლი როგორია, აბა. კარები დავკეტოთ. აქ პირდაპირვე აი ეგეთი ჯაკუზი გვაქვს, მეგობრებო, რა მაგარია და ეგრე შეგვიძლია გავაკეთოთ. რა მაგარია, მეგობრებო. კარგი, აბა კიდევ აქ რა არის? კომპიუტერი. მეგობრებო, ეს ლიფტია. თქვენ უბრალოდ შეხედეთ, მაგ სახლში არის ლიფტი. აი ეგეთი დიდი ტელევიზორი. აი ეგეთი სამზარეულო. აქ რამე არის კიდე? არა. აქ არის აი ეგეთი ბუხარი, მაგრამ ჩვენ მას არ ავანთებთ. მაინც სექტემბერია და ცხელა. ხო, მოდი ავიდეთ მეორე სართულზე და იცი და ეს რა არის? ნუ ეს ჩვეულებრივი აბაზანაა. მოდი ავიდეთ მეორე სართულზე. აქ რა არის? აქ არის აი ეგეთი საძინებელი ბავშვებისთვის, დიდებისთვის, ნუ ჩვეულებრივი საძინებელი და ეგეთი კიდევ ერთი ჩვეულებრივი საძინებელი, რომელსაც აქვს კიდევ ერთი აბაზანა. ნუ და რა თქმა უნდა სეიფი, რომელშიც ფულია, მაგრამ რაღაცა ძალიან კარგ ადგილას ეს სეიფი არ არის. ეგრევე იპოვიან და გაგძარცვავენ. ხო და არ არის ეს სწორი. მოდი ქვემოთ დავეშვეთ და გავიდეთ. კარგი მეგობრებო, გასაგებია. აბა კარგი, რამე კარგი სინამდვილეში კარგი მანქანა დავდგათ. დაიცა მეგობრებო. მეგობრებო, სწრაფად. ეს რა ადგილია? მეგობრებო, სულ დამავიწყდა, რომ აქ ქვემოთ ჩამოსაშვები ღილაკია. აი აქ ეგეთი ნუ გარეთ გასასვლელი. და გარაჟი, რა მაგარია. მოდი დავდგათ რამე მაგარი მანქანა. ვინმე რატომ კეტავ მაგას? თუმცა გარაჟში ისაც არ იდგმევა მანქანა და ნუ ისე იყოს როგორც არის. და კეტავთ მაგას. მეგობრებო, ნუ რა მჭირს? დავდგავთ. ისედაც ხო უნდა იქითკენ ყოფილიყავი და რამე მაგარი მანქანა დავდგათ მართლა. მაგარი. მოდი დავდგათ აი ეგეთი ლამბარჯინი, რომელიც შევღებოდ რაღაცა ფრად. მოდი შევღება მწვანე. მწვანე მაინც ჩემი საყვარელი ფერია. შევიდ რა ლამაზია მეგობრებო. მუსიკით ჩატო შეგვიძლია? არა, ეს რობუქსები ღირს და მე კიდევ არ მინდა ამდენი რობუქსი დახარჯვა. ისედაც 221 უნდა ჯა. ამ შევიდეთ რა შეგვიძლია. აი ეგრე ვქნათ. ეს ისე ნამდვილ მილიონერებს ნუ მაგარია ესა მოკლედ. მოდი მაქსიმალური სისწრაფე დავიდგათ და წავიდეთ ნუ ბოდიში მეგობრებო, ქალაქის ცენტრში ეგ ვიღაცა ნუ ბომჟია აქა და დავეხმაროთ. ჯერჯერობით არანაირი ბომჟი არ არის აქ. თუმცა ჩვენ შეგვიძლია ისედაც დავეხმაროთ ვიღაცეებს. ნუ მაგალითად აი მაგ გოგოს რომ მივცეთ აი ამდენი ფული და აი კიდევ აი ამდენი. მაგარია ხო? მოდი კიდევ ერთ გოგოს მივცეთ აი ეგეთი და აი ეგეთი. მაგარია ხო მეგობრებო? მივეცით და მიცეთ. და ჩემი მანქანა სად არის? ვიღაცამ წაიყვანა? კარგი, არა უშავს, კიდევ ერთხელ დავდგათ. ის უკვე შეღებილია. მოდი ფარები ჩავრთოთ, იმიტომ რომ მაინც ის არის. დავქნათ აი ეგრე. ხო. აი ჯანდაო მეგობრებო, შევეჯახე რაღაცა. და კიდევ მოდი ახლა მე ჩემ მანქანას სახლში წავიყვან და გაჩვენებთ რაღაცა, ვაი რაღაცეებს, რაც პრემიუმზე გეხსნება. ჩემი სახლი სად არის? რაღაცა ვერ გავიგე. აი აქ არის. ოი, ჯანდაბა. მოდი ავიდე. და შევიდეთ. ვერ გავიგე. და იცი, ბანის გაკეთება რატომ არ შემიძლია? კარგი, დავანებოთ თავი მაგას. და ჩვენი მანქანა შევიყვანოთ გარაჟში. უნდა შედი. Всё. მეგობრებო, მგონი მე რო ესათ საერთოდ მოვედი სახლში, კარები არ დაუკეტე. კიდევ კაი, არავინ არ გავძარცვა. მეგობრებო, ნუ სად მივდივარ? მე ხომ რაღაცების წარმოდგენა მინდოდა თქვენთვის, რაც საერთოდ პრემიუმზე გეხსნება. ვინ მიზარუნებს? ნახოთ აბა. ეს მე არ მიზარუნებენ. ხო, ესე იგი. და რა გვაქვს ჩვენ? მოდი, ნუ გაჩვენებთ. მოდი დავიწყოთ ეგრე თავიდან. გვაქვს ეგეთი ჰავერბორდი, რომელიც მაქსიმალური სისწრაფეა 35. ნუ მაგარია. კიდევ რა გვაქვს მანქანებიდან? ეს შეგვენა. კიდევ გვაქვს აი უი, ვინმე მეგობრებო, ნუ რა დავასპაუნე? მოდი ნუ დავდგათ მაგალითად აი ეგ მანქანა. ვაი მეგობრებო, რა კარგი მანქანაა. აბა სხვა ფრად შევღებოთ. აი ხო ძალიან ლამაზი მანქანაა. მოდი აბა ნახოთ როგორ დადის. ნუ ნორმალურად დადის. მაგის თქმა შემიძლია. კარგი, სახლიდან ძალიან შორს არა ვარ. ნუ მაინც. ვერ გავიგე. რა უნდა მაგას? აბა მივწეროთ what do you want? გოგო უჭირავს ხელში. ნუ მიგვიპასუხე, რას ელოდები? Let me be your daughter. მეგობრებო, მაგ გოგოს რა უნდა რომ რა ვერ გავიგე, მისი შვილის მამა ვიყო? კარგი. აბა ოკეი მივწეროთ. რას გააკეთებს ახლა, საინტერესოა. მოდი ავიყვანოთ ეს გოგო და შევიყვანოთ ჩვენ სახლში. ნუ, შემოდი. ვერ გავიგე. მე მეგონა ჰეი, მივწეროთ, მაგას აქ რა უნდა? ეს ჩემი შვილია, შენი კი არა. Go away მივწეროთ აბა. Wait. დაბა თოფი მიუშვიროთ, რომ 100% წავიდეს. არ მიჯერებ ესე იგი? აბა ბანი გაუკეთოთ. კარგი მეგობრებო, ეს ახლა ჩემი შვილია ესე იგი. მაგრამ მე ახლა მაგაზე ვიდეოს დავამთავრებ. ნუ კარგი, არ დაგავიწყდეთ ლაიკების დასვა და ჩემი არხის ხელმომწერა. ყველას ნახვამდის.